მოგესალმებით, მაგრამ აბსურდ ეს არის დამალე მანქანები, ჯოზახი და სანერთად, მაგრამ დავუმალავთ მოტოებს. დღეს დამალე მოტოები გვექნება აი ესეთ მაპზე, აი ესეთ პორტში ვიმოძირავებთ, ნახოთ რა გამოგვივა, ნახოთ კიდე ლაიქები რა გამოიწყოთ, თუ კიდეთო გამოგიცხოთ დამალე მანქანების ვიდეოები 1000 ლაიქზე ვეღარ არის ვიდეო და ამინეთ გადავარჩინოთ დამალე მანქანები. კომენტარებში გადავარჩინოთ დამალე მანქანები და უწეროთ და მივალაიქოთ ვიდეო 1000 ლაიქზე ავიყოთ რომ გაუგზავნოთ დამალე მანქანების დადება ჩოლებს და ეხლა ამ შემთხვევაში მოტოები კი არის, მაგრამ ხო გვინდა რომ სხვა ამბების იყოს ალიამბების გიჟებია. ახიდან ფერი აიჩი და დროისაც ხო 5 წუთი დაიწყო, წავიდა წითელი გამომიჩი, გამოვიდა ჩემი მარტივად იპოვი გონია წითელს. ხო კი აბა შო ბამბები ნე ჩავატაროთ ახლა ჩვენ და გაბანეთ გულს უბრალოდ ახიდა დნფსა და დავტოვოთ რა, ის მოტოებით გვაქვს მაგის შანსი ჩოულებრივ თავისუფლად ნე ჩავატაროთ ეგან ბავშვია ბაქის გამოვიაროთ ბაქან ხირა კაცებს აკმიანობს აუ ჩვენ კიდე იქით დავდივართ ვა გადავარჩინე ამბო ყვინთე ისე როგორ შეგვყვინთით ოპა აკრა ხდება ძია ეს ერთი ერთი რა ამბავი რა ამბავი ერთი აი ესეთი დავმალოთ აი ა ძა ამაზე კარგი ადგილი ხო არ ვიცი უბრალოდ რა შეიძლება რა არ არსებობს არანაირი მაგაზე კარგი ადგილი ასე შემდეგი მეორე მოტოსაკენ და ესეთი ის მოტო ალახის მოტოზე გადავედით პიდაპი და ეს რაღაცა ალახის ადგილი არის ანუ ეგეც რა დავმალო ალახებში კეთახარის ახდი ოპა ჩემი მოტო იპოვე არა უფრო მაგარი რამე ვიპოვე რა იპოვე ოზე მაგარი რამე ვიპოვე სასწაული პიდაპი იბრდა პირ მოგება ვიპოვე შემთხვევით და ავიცი შენ თუ ნაპოვნი გაქვს მოგება, აღარ არის უკვე ეს მოგება რა. ისეთი მოგება არის, რომ თუ ყველა მიპოვა, აღარ არის. ო ის რა არის, ხადმოვით. შანსი არ მაქვს აქ ნეგასulis. ისეთი რაღაც გავაკეთოთ. კაი, მოდი აი ეგ დავაყენოთ და ნახოთ რა გამოვა. თუ გამოვა რამე. შემდეგი ამბისაკენ. დავითა. მესამე მოტოსკენ, ჩონჩხიანი მოტო. ნახეთ. ახი, რა გიჟი თვალცენ ხლოენ თვალებია. ზახი გასაპირე. წაგება საპირე. ჰა? აპირებ წაგო განმეტყდე. 2 წუთი და 40 წამი გვაქვს ამასობაში. ახი, ძმა, აი მოტო დაჯიქი და დაიკატავე რა და აღიდეს აუმალოთ რა. არ მინდა. აუ, მინდა. მიკაცას დავალო რა იარეს, ვოტიკატავოს მოვიგე პიდაპი რა. იტაპი გამარჯვე ბულა შევითვლები მან. აუ აქ ხადო როგორ ვერავიდა. აქ როგორ ვერავიდა. იცი ხაო თქვილა თავდივარ თან გვენი. არც არაფერი მოხდება მან თუ ავედი. ამიტომ მოდი არავა საერთოდ. აი აქ ისაც რა ხდება. ალხი მუშაობს თელი ამბები, ვიღაცა ჩაფიქრებულია. ანუ ერთი მოკოც ვერ ვიპოვე ამ დენიხანი, ნუ, სატამალე. ისივი ჩაფიქრებული და გული გაუხეთქე მე. ოპა. აი შედადგიზე და უმალე, რა ვიციო. ამ ხახუნგონი აი ექუნო ცადოთ ამ ორგადავ. ეს ხომ აპის, აა კი, შე მოვიგე. აი რა მოიგე? აუ რა ეს რა არის? რაღაც სასწაული გავაკეთე. მიკე. რანაი. იო. თავარია არ გაქრეს ხა ის. თავარია ის იმუშავოს როგორც მინდა რომ იმუშავოს. ხო მაპზეა, კი ეგ არის იო. ხიდან რაღაცა ჩაიცინა. ვიდეოს ბოლოს გეტყვი. ვიდეოს ბოლოს მეტყვი რატო გაიცინე? დო. გვერდით მე კიდე გვერდით მე კიდე ვერ დავინახე თუ რა ხდი? არა, არა, არა. ო ის რა არის? ნუ შეგვიძლია. რაღაცა მაგარი დასამალებია თითქოს, არა? ჰმმ. რაღაცა ქიური დასამალი ადგილები არის და ოდნავ ვეგვიას რეკანგს როგორ. დაიქ ეს. ოი, კოვიდი არ იქნებოდა ცუდი, მაგრამ აი რა ის. ჯერათ არავა. კარგი, ბოლო მოტოსკენ ვართ, 20 წამი დარჩა, ახი.
გაიგე, 20 წამიდა დამალე უკვე თუ რა ხდება, რა 7-ად მიიღე 20 წამის არსებობს. რა, ეგ მოლო ამას. ეგ არის სა დამალე. მეც დამალე. რა უკვე მის ადა ვარც. რა უკვე შეო. იდავი მოტოში. ერთი დამალე ნუბურად, ეგ აშკარად ნანახი გაკ. მე აი არც ერთი მოტო არ მაქვს ამ ნანახი. შენ გაკ რა მე ნანახი? გაკ. ო, მე არა. რა. დავი 10 წუთი სათავე დაიწყო მაშინ და ეხლა ნახოთ რა იქნება არც ერთით. დავიდე დაკით გამოვიაროთ. დავჩეკეთ, გამოჩეკეთ. რაღაცა დამალე ნუბურადო და რა დამალე ნუბურად. პიდაბი სპაუნთან არის იმ ხაზზევე? უკვე დაუბრუნდე ჯერის ხაზი ნახო მაგის თქმინდა. თუ როგორა ეგამბო. ოპა, აქ მომიყვანე პირდაპირ გადაუვარა და ვერ დაინახეთ. აა, აი შენი ჩაკოფინა. აა, ეს მოტოები ორივე მეში დამალე. ნუ ბური დამალე ჩავა. აა, მეთქი გადაუვარა და ციო თქვა რა. არა, პირდაპირ აქ მან ჩავარდი. პირდაპირ ვიდა დაიცა ზახი და კაცნე. პროფესიონალიზმი სახა რა წებარა, წებარი დამალე, ჩამალე, მომალე. აა, პირდაპირ გაჩდა მოტოსთან რა. აუ ხა უკან უნდა წავიდე ხო შეიძლება აქვე მოატრიალა ეს სახი და აქვე მიამალა რამე და უკან მოვიწია მან დგა აქ ერთი შენ და მივალ ნუ გეშინი აქ მოკ რითომ არის ციც საინდენ აქვე ცეთვერ ჩაცვინდა სადმე აუ ამ გემში ერთი ხდება აი ხო გითხარი შოთარო ამ გემში შოთარო ხა მივალ გემთან და ნახა შოთარო სიერა გიმზე არ ხო რომელ გიმზე აბა რომელ გიმზე მაიც მეორე გიმიც არის არა ოპა მან გაქშე ოპა ამ გიმზე არ ამბობდი არა აბა რომელ გიმზე მაიც მან ასო შეგეძლო სა ერთი წამი მივდივარ ერთი წამი ჩოთარო თავს ნახე იქ არ გაქვს რა პრობლემა ის შეგეძლო ბიჭო აუ მახსოვდა რა იყო შეიძლება აქ არა გაქვს ხა დავიჯერო არა არა აი ჯერო აუ იმეში იქნება ჩაგდებული სახი საბანახით აი ბიჭო ბერო სად წაიღე ბიჭო აა ორიც ერთს მიგებ უკვე და არ მოატყობს ეგ ხოიც იქ არ გაქვს ჩაგდებული სად რაღაცა ოპა სად დამალე ეგეთები თუ არ იცოდი რაღა იცოდი აბა იქნებ გატყუებ ვიცი აუ რა სათქვია ზერე ხა ეხა ვიდეოს ბოლოს მაგიდა რომ იმის იქით რამე არის? დასამალი არ ვიცი. აი აქ ნახავთ აბა. საწაიღე ბიჭო, ოტო. აი ეს მესამე დამჭა ერთი ხო? და ერთი კიდე სპაუნთან. მე დასამალი არ არის აშკარად შენგან და. სად უნდა დაგიმალა ვეღარ ხდები უბრალოდ. მე სადომალე ის არ მოხს. აა ქიქნება ვიჩემ აა ბოლო ისეთი დამალე ვერი პოვიყო რაღაცა ეხა გამახსენდი ის სად არის დამალული აი გემზე ავიდით ახი ეს ცოდინება და დამალავდა აქ ო საქმე ინტერესებს მე ვერავედი უფრო მაგალითა სარფულებზე და ვიცი ის იყოს ესლებელი ასლო პიტები ამ გემთან ხوار აქ მიყენებული არა აი ის თუ არის ის ხახო რაზე შეეჭობიო ეცოდინებოდა მაგდას დაიწყო სიცილის უსტად და მეთქი ალბათ დაინახა თქოდა როგორც ჩანს არ დაუნახია და ვერც იპოვის მაგას მეტად მე თქვენ ვიცი სად არის დამალული და შეუძლებელია მაგის დანახა სად აქვს ახიეს ის აი ამ გიმზე არის თორა არ ვიცი უნდა ვირბინე უბრალოდ ფეხით რა ვითომ მიჩალიჩა აქ ისა ასულები ვა. კაი, ბოლომდე აიყვანა და ვიჯერე რო. სამისიქით ვეღარ ავიდოდი. აი, შოთარო. აკ როგორ აიყვანე?
მეორე მხრიდანაც შეგეძლო. ის არის მინაის ასწაულები. ჰმმ. ორი წუთი მანდ ვიჩალიჩე. ლუჩიფერი. ენი ხმები მესმედა აი. აკრო იყავი და ბა. ვაიტო შალიჩები. მერე შე რო გახვედი, ანუ მე გავთიშე რა მოტო. მე შე რო წახვედი, მე ვიჩალიჩე. თორე გაიგებ ის ხო. მიგე. შეო, შეთაროც მოყოს. დაგვშა ორი კიდე. ჩემდე ინდა 5 წუთი გვაქვსთან. აი ძაბო უკვე რა. მეორე საქარდამალავდი შანსი არა. შენ ერთი დაგჩა. აკარ შარჩი ვარ, ვერი პოვი შენ მაგას და. საერთოდ შეიძლება რომ დაგიმალა უბრალოდ მოტოები. ნუ შეესწის ისეთი ნუბობა მაქვს ნაპოვნი. ვაკ დავიჭირო არ წამოიყონ მაგრამ აშკარად აღარსა და აღარ არის აქ დასამალი. ხო ხო, აქ ჩაძრინე შეიძლება დავითო. თითქოსაც არ ჩანს არაფერი. აი წითელი რაღაცები რო არის წალში რო ეგდო იქ შეიძლება იქნება რა მენერად მისაგდები მოსაგდები ადგილი იმ გემზე ჩემი შოთა რო იყო იქაც თითქოს ისეთო რატო კანკალებს ესაა აცაიში დაიჭა დამალე ბიჭო ბოლო სად დამალე შენ ხო რატო აი მატარებლებში იქნება საბოლოო ბიჭო შენი მანქანა ნახე? მანქანა მოტო. აა, არა. არ ყოფილიყო იქით. მაგრამ ეგ ისეთ ადგილზე ვერ იყო. შეუძლებელი. ანუ არ არის გამქრალი, ხო? აა, იქნება. არ მოგონია. ესე კი იყო მაგის გაქრობის შანსი. ხო? აცალ მაგ ყوار არის ადმი აი შოთა რო სადაც იყო მაგრამ თითქოს არ იყო გემთან ვიყავი და აი აქ შეიძლება იყოს ცაკა ატამალი სახი ჯეკით იმაზე პროფესიონალური დამალო ჩატარე აბარო აი აქ როგორ არ დამალა არაფერი აი შეგუძლებელია რომ ამ ფელა ტერიტორიაზე აი აქ სახი დამალე რა მე ჩემი მოტო შევამოწმე და ისევ იქ არის არ გამქრალა. აუ გადაყარა თავი, ელი მოტო არა ინტერესს. აქ არ არის. აქ არ არის ჩემი, ხო, არ არის. აუ აშკარად არ არის. აი, აქ არის ერთი ნახიება, სად არის აბა? სანდ ვიყავი მან. მას ხო ვიყავი, შემოვიარე მთელი შენობა. აი, აი. სათამალეკი. შევიჩარე მეორე საფრთხე. მართლა იყო. ბოლოსკი მივიჭი მან შეიძლება იყო. აი აი. კიბებზე ასული სპეციალისტი ხო? რა კიბებზე აქედა ნახე? როგორია? ეს ასასვლელი ნახე. ა მაქენ გადახდი სადმე? მე ბიჭო პარკურს გავდივარ და მასე მალავ შენობაში. ო პარკურისტი შენ ხა. აიდენ მოკიდან საითო. ეს აქედა მოდი. არა არა ნახე აქიდან გადახტი ხო ეგ მიხვდი კაცო მე კიბებზე ასლა მაგაზე გითხარი და წავედი მივიყვანე ხე შენი სადა აჰა პირდაპირ მოგიყვანი ამას ვერიპოვიდი შანსი არა როგორ ვერიპოვიდი აი გითხა გადიოდი უკვე კი ვიფიქრე მაგი მეორე საფრთხეზე არა მიხედია თქო მომენტში უკვე ადოვიდოდი მაგას რომამდე 1 წუთი და 20 წამი. მაშინ შენს მითხარი, ბოლოს მინიშნება და მეც კითხო ბოლოს მინიშნება. ბოლო რა დამჩა ხა მაგას ფიქრობ. რა მინიშნება? აი ესეთ მინიშნებას მოგცემ. ცოტაც და წყალი წაიღებს. აჰა, მეტი რა მინიშნება მიცე ხო. მეტი და წყალი. ცოტაც და შიო, შეიძლება წყალმა წაიღოს რა. ბიჭო, ჩემი არ მახსოვს სად არის. არა, უშე, ვიპოვი კაცო. შე რომლები იპოვე, მითხარი აბა? ნო, ვირა დამჩა არც მახსოვს. ანუ საიდანჩი არ მაქვს ნაპოვნი. გემზე რო იყო მეორე საფრთხეზე შოთა რო ეგ ვიპოვეთ ეხლა და მეორე პასტა რო იდო რაღაცაზე, მესამე ეგ ვიპოვე. შე ჩონჩხია. აა, ჩონჩხია. ბიჭო, ჩონჩხია, ბაშე ვამოდი. აა, ჩონჩხი გამკრალია.
რანაირად გიქრე მარტო შენ გიქრება მანქანა. სადაყენ ეგეთ ადგილს რო გაქ. აი აქეთ ცარიელი ადგილი რო იყო დიდი. ჩემიც ეგრე იყო რა ცოტაც და წყარი წაიღე. სანდ სანდ. მისცეთელ რაღაცები რო? ხო. გადაგივარ და? არ გადამივარ და. აბა. გამკრალია პოსტს. პოსტი კიდო ამაზე და გაქ რა? ой бичо ара рикам крали наутки оу даме хари оу драмбой цура вай ми ара рикам крали შენი სად არის ე სად ხარ სად მითხარე ბა შეიძლება ნახოთ მარა ვიცი თუ კი სად არის 140 სკე მოდი ჩა მაგე თვიყავი ნახე ისე მაგ დამალული რომ ვერ დაინახავდი მაგ წითელში გაქ ხო. მას ჩამხტარიყავი, მაინდა მე ისე დამინახა? ხო. აუ, ნა. იმენი ყველა ფერს გვერდი ჩაუარე, იმასაც ზევით მეორე საფუძვე, ამასაც ზევით ჩაუარე და ეგარ. ჩემ ისე არის, აი ვერი პოვიდი რა სასამო. აი ნოლი შანსი კიდაპინ გადა იმასთან არის რა, გადასასვლელთან ყველა ფერს. აი კიდენ შეიძლება ბაში აკავიროთ. აი ნოლი შანსი გიხნებოდა მის პოვნის რა. აი დაბლა ნახე. ვიდო. ოო, кай, რამას რიპოვიტი ვერას დროს უკვე. ახლა საული დამალო ჩავედა რე. გკნოდგური რა ბახი. მე კაგანადგური ყველაფერი ხელი წაგიყვანე იმ ჩემი кай და აქეთ კაგანადგური. დალი თარუიციები შენი ბაქტიო. ხა თუ მოგწოს ვიდეო, ლაიქები როგორ წხება? შევხვდები ჩემ ვიდეოებში. აბა ხე.